მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია, მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში ტურისტულ სეზონზე ბაკურიანში არსებულ მდგომარეობაზე ვისაუბრებთ. პანდემიის გამო მიღებულმა შეზღუდვებმა ზამთრის კურორტები დააზარა, ლამთავრობის გადაწყვეტილები დაკეტილია, რესტორნები, სასტუმროები გაჩერებულია, საბაგიროები და ჩაკეტილია სათხილამურო ტრასები, თუმცა საუბარია იმაზე, რომ ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლება მუშაობენ გარკვეული ტიპის რეგულაციების შემსუბუქებაზე. ამის შესახებ უფრო ზუსტად გვესაუბრება გადაცემის სტუმარი, ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიის კულტურის სამსახურის ხელმძღვანელი ქალბატონი ვარინა ხუჯაძე, რომელიც უშუალოდ ჩართულია ამ პროცესში. მოგესალმებით ქალბატონი ვარინა და მადლობა, რომ გვერთვებით გადაცემაში. მოგესალმებით, დაკო, მადლობა თქვენ. ქალბატონი ვარინა, სანამ დავიწყებდეთ საუბარს უშუალოდ რეგულაციებზე და ამჟამინდელ მდგომარეობაზე, მინდა ადგილობრივების აზრი მოვისმინოთ იმასთან დაკავშირებით, როგორი უნდა იყოს რეგულაციები ბაკურიანში. მათი აზრი მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მათი ნაწილი ამბობს, რომ რეგულაციებმა ეკონომიკურ მდგომარეობაზე ცუდად იმოქმედა მათ შემოსავლებზე, ხოლო ნაწილი ამბობს, რომ კარგია რეგულაციები, იმიტომ რომ ვირუსის გავრცელება აღარ მოხდება. მოდი მოვისმინოთ მათი აზრი და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. ჩემი აზრით არ უნდა დაკეტილიყო, რადგან ძირითადად აქაური მოსახლეობისთვის ზამთარი არის შემოსავლის სეზონი და მეცოდება აქაური მოსახლეობიდან უნდა ყოფილიყო, ანუ რეგულაციები უნდა შემოეღოთ და დისტანციურ რეჟიმში, მაგალითად საბაგიროში მხოლოდ ორი ადამიანი, ან რაიმე ეგეთ მოეფიქრებინენ და სულ ჩაკეტვა ჩემი აზრით არ იყო სწორი გადაწყვეტილება. ამ ეტაპზე ნაღდაც საჭიროა, ნამდვილად საჭიროა. მაგრამ რაღაც პერიოდში ეხლა შეხედავენ, ნუ თუ გამოსწორდა ეს ეპიდ სიტუაცია, გაიხსნება ალბათ, ხალხი ცელოდება. ხალხი მთელი თვეების განმავლობაში შრომობენ იმისათვის, რომ ზამთრის სეზონზე რაღაცა ორი კაპიკი მასკან, ხო, როცა ოჯახოვი. აი თქვენ თვითონ მითხარით, მოსაწონი არის მასეთ რაღაცა. აი მითხარით, როგორ უნდა იმასკანს ის პროცენტიანი ვალები, რომელიც აქვს ბანკებში. ვინაიდან ხალხი უკვე ინფიცირებულია თავისთავად, მეორედ ეს იგი აღარ მოხდება, ეკონომიკა რატო გავაჩეროთ? აი მითხარით, ეკონომიკა რატო უნდა გავაჩეროთ, თუკი ასეთი მდგომარეობა გვაქვს? ჩემი აზრით არ უნდა ჩაკეტილიყო. ხალხს ემუშავა, არ არის ხალხი, დაცარიელებულია ყველაფერი. იმდენი ხალხიც არ შემოვიდოდა კიდე, რომ ასეთი საშიშროება ყოფილიყო. დიდ ქალაქებში ხუდადია ხალხი, აქ სადარია ბა ხალხი. აქა-იქა თუ შეხვდები თვითონ. ძალიან კაი გადაწყვეტილება. კიდე უნდა ჩავიკეტოთ, რომ ყველაფერი აღმოიფხროს ამას დროს ჭირდება. ჩემი აზრით, კარგი სწორი გადაწყვეტილება იყო. შეიძლება და რაღაც რეგულაციების მოფიქრება ისა, რომ არც ხალხი დაზარალებულიყო ეკონომიკურ თვალსაზრისით და არც ნუ პანდემიის გავრცელების თვალსაზრისით, მოკლედ. ნამდვილად არ იყო სამართლიანი, იმიტომ რომ შემოსავლის გარეშე დავრჩით 9000-ზე მეტი. ესეც გადაწყვეტილება ალბათ საჭირო იყო. ჩემი აზრით. ახლა მუშაურები ვარ ჩვენ. თვით დასაქმებულები ვართ უმეტესად აქ ბაკურიანში. აი თხილამურები დაასწავლე და ვეღარ ასწავლე, ხო? ზოგი თხილამურა, ზოგი ცხენთას ასე ირნევ, ზოგი ბურანი, ზოგი კვადრო, ზოგი ტაქსი და ასე. დაცვა ისედაც მოხდება, თუ დაიცავ და ვისაც ახლა შიში რაც რისკებია 70-ის ზემოთ, ისინი უნდა იჯდნენ საშეხებად. ჩვენ ისეთი ქვეყანა არ ვართ, განვითარებული ეკონომიკით ისე ძლიერები არ ვართ, რომ ჩაიკეტოს ეს. ეს უფრო ზარალს მოიწვის. რა თქმა უნდა, კი, ჩემი აზრით კი არ ვიცავთ ჰიგიენურ წესებს და ამის ამასთან დაკავშირებით არის ეს ყველაფერი გავრცელებული. ალბათ ამ პანდემიიდან გამომდინარე ალბათ მიზან შეწონილი იყო მეტად არ განვითარდეს და არ გავრცელდეს. ჩაკეტვა როგორ შეიძლება? რას ვიცემს კარგს ხალხს? აი რამდენი უმუშავარი ხალხი დარჩა, რაკდან ცოდვები არ არიან? რას უშველის ეს თორემ? კი როშველოდეს? კი აქაური კაცი ვარ და აქ დავიბადე, აქ გავიზარდე და ძველი მოთხილავი რა უნდა დაიკეტოს შულო? იმით უნდა დაიკეტოს, რომ ხორხე რა ხდება? თავრობა აკეთებს სწორი, რასაც აკეთებს ყველაფერს აკეთებს სწორი. ხალხი ცოდონები არიან, ამით ის საზრდოობენ. ბაკურიანში სამსახურები არ აქვთ, იქ 25-იანი არის, იქ პარკებია, ოთახებს აქირავებენ და ასეთ რაღაცებსა და ეს არის მაგათი შემოსავალი, რა უნდა გააკეთონ, ვისაც პენსია არ აქვს და უმუშევრები არიან.
ბორჯომ, ბაკურიანი ტურისტული ზონა და განსაკუთრებით ბაკურიანი ზამთრის სეზონზე ესე დატვირთული იყო ხოლმე, ადგილობრივების შემოსავლის წყაროც ზუსტად ეს იყო. და მინდა თქვენგან მოვისმინო, რა მდგომარეობა ახლა ბაკურიანში? თქვენ ალბათ გეკნებათ სტატისტიკური მონაცემით, იყო თუ არა ჯავშნები წრეონდელ წელთან დაკავშირებით და გაუქმდა, შემცირდა თუ რა მოხდა? ზოგადად ეს საქართველოს მთავრობის განკარგულებით იქნა მიღებული ეს რეგულაციები და შესაბამისად სამთო კურორტებზე არის შეზღუდვები. რაც შეეხება თქვენ, როგორც უკვე აღნიშნეთ, დაკეტილია საბაგიროები, ასევე იკრძალება გარდა სასურსათო საცალო საბიტუმო მაღაზიებისა, ანუ პროდუქტის მაღაზიებისა, ყველა სავაჭრო ობიექტის მუშაობა და ასევე სასტუმროების ფუნქციონირება. რა თქმა უნდა, რაღაცა კუთხით რომ განვიხილოთ ეს ეკონომიკურ მდგომარეობისთვისაც არის დამაზარალებელი, ასევე ბაკურიანშიც იყო, რა თქმა უნდა, ჰქონდათ ჯავშნები და არის სახალხო ჯავშნებიც და მოთხოვნები, მაგრამ ამ ეტაპზე, რადგან სასტუმრო მომსახურება აკრძალულია, მათ არ აქვთ ოპერირების უფლება სასტუმროებს, როგორც დიდ სასტუმროებს, ასევე საოჯახო სასტუმროებს, კოტეჯებს და აპარტამენტებს. მე ვიმედოვნებ, რომ ამ შეზღუდვებიდან გამომდინარე სიტუაცია გამოკეთდება, იქნება კლება ამ ინფექციის და როგორც გვაქვს ინფორმაცია, არის მოსალოდნელი ამ შეზღუდვების შემსუბუქება საახალწლოდ და ეს მისცემს საშუალებას უკვე ბაკურიანის მოსახლეობას, რომ განახორციელონ ის ეკონომიკური საქმიანობა, რასაც აქამდე ახორციელებდნენ. ანუ დამოკიდებულები ვართ ვირუსის გავრცელების მაჩვენებელზე. თუ დაიკლებს, შესაძლებელია, რომ იყოს რეგულაციების შემსუბუქებაზე საუბარი, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ ყველანაირად უნდა შევუწყოთ ხელი და გაგებით უნდა მოვეკიდოთ ამ სიტუაციას, ეს მავნე ვირუსი, რომელიც თქვენ კარგად იცით, რომ ყოველდღიურად არის ძალიან ესეთი ცუდი მაჩვენებელი, ზრდა არის ძალიან ცუდი, ფატალური შემთხვევები საკმაოდ ბევრია და ამიტომ ჩვენ ვცდილობთ ყველა ერთად, რომ ეს მდგომარეობა შემსუბუქდეს, თუ კი იქნება კლება და რა თქმა უნდა შესაბამისად შემსუბუქებაც უკვე თამამად შეიძლება რომ მოხდეს. ეპატარა, კავტონმა არა, ვრცელდებოდა ინფორმაცია, ნუ ყოველ შემთხვევაში ადგილობრივებშიც, რომ შესაძლებელია, რომ დასვენებელი ჩამოვიდეს და იქ ირაოს, ნუ თქვათ, კოტეჯში ან აპარტ ჰოტელში. ამასთან დაკავშირებით ოფიციალური ინფორმაცია თუ არსებობს? დადგენილებაში წერია, რომ სასტუმრო მომსახურება იკრძალება. სასტუმრო მომსახურება ეხება კოტეჯსაც და აპარტამენტსაც. თუ კოტეჯში ჩამოდის მფლობელი ან მისი ნათესავი, რა თქმა უნდა, ამას ჩვენ ვერ ავკრძალავთ, მაგრამ როგორც კი იქ ეკონომიკურ საქმიანობაზე დაიწყება უკვე საუბარი და მეპატრონე გადაწყვიტავს, რომ უნდა გააქირავოს, ეს არის უკვე სასტუმრო მომსახურება. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ უნდა გაგებით მოვეკიდოთ ამ ყველაფერს და სამოქალაქო პასუხისმგებლობა ზეა უკვე აქ საუბარი, რომ უნდა შემცირდეს მობილობა. ზუსტად ეს არის აი ამ აკრძალვების მიზანი და მთავარი ეს არის ხომ, რომ იქ მობილობა ადამიანების დიდი რაოდენობის, ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ბაკურიანში საახალწლოდ, როცა თოვლია და როცა სეზონია, არის საკმაოდ ბევრი ადამიანი სტუმრობს ბაკურიან. სწორედ ამ მობილობის შემცირების მიზნით არის ეს რეგულაციები და ეს შეზღუდვები და ამიტომ ჩვენც ყველამ უნდა ვიფიქროთ ამაზე, ვიზრუნოთ, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა კუთხით ზარალდებით, მაგრამ ეხლა უნდა შეუწყოთ ხელი, რომ კიდევ ვიმეორებ, რომ ის
რაც დაგეგმილია, რომ შემსუბუქდეს ეს შეზღუდვები, განხორციელდეს. კარგი, გადავიდეთ უშუალოდ რეგულაციებზე. გადაცემის დაწყებისას მე ვახსენე, რომ თქვენ ჩართული ხართ ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად რეგულაციების შემსუბუქების საკითხთან დაკავშირებით მუშაობთ. ასეა ხო? სწორად აღნიშნე, სწორად გავიგე. ანუ ჯანდაცვის სამინისტროს ინსპექტირების სამსახურის ინსპექტორებთან ერთად ჩართული ვართ ჩვენ სასტუმროებს, კოტეჯებს, საოჯახო სასტუმროებს, აპარტამენტებს, ყველას გურიგებთ იმ გაფრთხილების კურსლებს, სადაც სწორედ აი ამ რეგულაციებზეა საუბარი, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, რომ დაიცვან ყველა ის წესი და რეგულაცია, რაც გაწერილია მთავრობის დადგენილებაში, ხომ, განკარგულებაში. და ჩვენ ამ კუთხით ვართ ჩართული, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველა ობიექტამდე, ასე ვთქვათ, როგორც სასტუმრო, ისე იქ კვების ობიექტებია, იქ არის მაღაზიები, და ყველას ვაცნობოთ ეს ამ რეგულაციების შესახებ და ამ გაფრთხილებების შესახებ. ასევე ეს არის მხოლოდ რეკომენდაციების ნაწილი, ხო? თქვენ რეკომენდაციებს თავაზობთ. რეკომენდაციების ნაწილი, რა თქმა უნდა, და ასევე ვახორციელებთ მონიტორინგს ჩვენ, რომ აი ეს რეგულაციები რამდენად დაცულია, რამდენად იცავენ ამ რეგულაციებს ეს ობიექტები. სხვა მხრივ, ჩვენ არ ვართ ჩართული, ამას უკვე დანარჩენ სხვა საქმიანობას ახორციელებს თვითონ ჯანდაცვის სამინისტროს ინსპექტირების სამსახური, რაც შეეხება იქ დაჯარიმებებს, მაგრამ მსგავსი რამ ჯერ არ ყოფილა. მონიტორინგი ახსენეთ, ბატონო მარინა, როგორ ხდება კონკრეტულად მონიტორინგი, რამდენად სრულდება რეგულაციები და სანქციებზე თქვით, რომ სანქციებს ვერ ვაწესებთ ჯერჯერობით, ხო? არ ყოფილა დაწესებული არც ერთი სანქცია. სანქციების დაწესება ჯერ არ განხორციელებულა. მე ვიმედოვნებ, რომ ეს საჭირო არც იქნება, იმიტომ რომ ჩვენი მონიტორინგის შედეგად ყველაფერი ისე სრულდება, როგორც საჭიროა. რა თქმა უნდა, არის იქ გულისყვეტაც, არის პრეტენზიებიც, არის კითხვებიც და ასე შემდეგ, მაგრამ რეგულაციები მაინც სრულდება. სწორად აღნიშნე, ძალიან ბევრი კითხვა აქვთ ადგილობრივებს, ამბობენ, რომ ძალიან ცუდად იმოქმედა მათ შემოსავალზე. ერთია, რომ ვირუსი არსებობს, მეორეა, რომ მათი შემოსავლის წყარო ძირითადად ზამთრის სეზონი იყო. ვახსენეთ ისიც, რომ შესაძლებელია გარკვეული ტიპის რეგულაციების შემსუბუქება მოხდეს. თუ ვიცით ამ ეტაპზე, რა ტიპის რეგულაციების შემსუბუქებაზეა საუბარი? მე ამ საკითხში არ ვარ კომპეტენტური, არ ვარ ჩართული ამ რეგულაციების გაწერაში. რა თქმა უნდა, ჩვენ უბრალოდ გვევალება, რომ მივიტანოთ ობიექტებამდე ეს რეგულაციების შესახებ ინფორმაცია და შესაბამისად ვაწარმოოთ, რამდენად დასრულებენ მონიტორინგს ეს ობიექტები. ამიტომ რა სახის და როგორ იქნება, ეს უკვე ჩვენი პრეროგატივა ნამდვილად არ არის. ამას უკვე გადაწყვეტავს ცენტრალური ხელისუფლება. ალბათ გეკნებათ გარკვეული ჩამონათვალი პუნქტობრივად, ხო, მონიტორინგის დროს რა სრულდება, რა უნდა შესრულდეს. კონკრეტულად რისი შესრულება ევალებათ, მაგალითად მცირე მეწარმეებს, იგივე დიდ ბიზნესებს, ან რა უნდა იყოს, რას ითვალისწინებს ეს რეგულაციები, რასაც თქვენ აწუდით ამ ადამიანებს? რადგან ამ ეტაპზე ობიექტები არის დახურული, პირველ რიგში უნდა იყოს ასე, ანუ უნდა სრულდებოდეს ობიექტი, ეს მაღაზია იქნება თუ სასტუმრო იქნება, უნდა იყოს დაკეტილი, არ უნდა ფუნქციონირებდეს. მაგრამ საცალო საბითონო მაღაზიები, სასურსათო მაღაზიები, აქვთ შესაბამისი რეკომენდაციები, რომ ყველა მაღაზიამ შესული, ვინც იქნება მომხმარებელი, უნდა გაუზომოს სიცხე, ტემპერატურა, უნდა ქონდეს დეზობარიერი, უნდა ქონდეს შესაბამისი ხელის დასამუშავებელი სითხე, სანამ შევა მომხმარებელი მაღაზიაში. და ეს არის მთავარი, ამას თვითონ ეს ქსელური მაღაზიების ხელმძღვანელებიც, რა თქმა უნდა, აკონტროლებენ ამ ყველაფერს და მონიტორინგს უწევენ, და ეს ყველაფერი ქსელურ მაღაზიებში ძალიან კარგად ხორციელდება. სტატისტიკური გისმენთ? სტატისტიკური მაჩვენებელზე ვისაუბრეთ. წინ გასულ წლებში, აი ამ პერიოდში, ალბათ დატვირთული იყო უფრო, ხო, ბაკურიანი, რა ტიპის ზარალზე ვისაუბრებთ, თუ შეგიძლიათ რომ გვითხრათ, როგორც მუნიციპალიტეტის თვალსაზრისით, იგივე ვთქვათ, მხოლოდ ბაკურიანის ერთი დასახლების?
იცით რა, მე არ შემიძლია ვისაუბრო ზარალზე, იმიტომ რომ შესაბამისად შემოსავალიც, რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტის შემოსავალის ამ ობიექტებიდან შემოსავალი შემცირდება, ხომ? მაგრამ ამის შესახებ მე არ ვარ ინფორმირებული, იმიტომ რომ ეს არ არის კიდე ვიმეორებ ჩემი კომპეტენცია. რა თქმა უნდა, ეს ობიექტები ზარალდებიან, იმიტომ რომ ყოველას აქვს დაუშვათ აღებული სესხი შესაბამისი საქმიანობის განხორციელებისთვის, მაგრამ რა ტიპის ზარალია, ამის შესახებ მე ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ თქვენ სამსახურში შედის ხო ტურიზმის სფერო? ტურიზმი შედის, რა თქმა უნდა, შედარებაც არ არის ტურისტების მობილობა გასულ წლებთან შედარებით. სანამ დაწესდებოდა დაუშვათ ეს შეზღუდვები, სანამ დაიწყებოდა, 78,000-მდე ტურისტი მაინც იყო ბაკურიანს სტუმრობდა, აქედან 18,000-მდე იყო უცხოელი ტურისტი. ანუ ამას ვამბობ იანვარი, თებერვლის თვე 2020. დაახლოებით. ეხლა თითქმის, რა თქმა უნდა, უცხოელი ტურისტი ფაქტობრივად არ არის, არის შიდა ტურიზმი და ეს არის ძალიან შემცირებული. მაგრამ ნუ ბაკურიანში ძალიან ბევრი საკუთარი კოტეჯი აქვს, აპარტამენტი აქვს და ეს მაინც ბაკურიანი, მაინც ხალხმრავალია დღესდღეობითაც. კი ბატონო, ადგილობრივების მხრიდან ალბათ იყო მზაობა, რომ მაგალითად წელს ჩამოსულიყვნენ და ყოფილიყვნენ თუნდაც ახალ წელს ან ახალ წლამდე პერიოდში ბაკურიანში. შიდა, რა თქმა უნდა, ძალიან მე უკვე აღნიშნე, რომ ბაკურიანი არის საახალწლოდ ყოველთვის დატვირთული. და გადატვირთულიც ასე რომ არა მხოლოდ ტურისტებით, ხო, ადგილობრივი მოსახლეობა. ადგილობრივი ვიზიტორებით, რა თქმა უნდა, ყოველთვის არის გადატვირთული ბაკურიანი და სწორედ აი ეს ამის შეზღუდვა საჭირო ამ მობილობის, რომ არ მივიღოთ ფატალური შედეგები და გაუარესება მდგომარეობის. კი ბატონო, ბოლოს კი რომ წავიდეთ, ქალბატონო მარინა, გვაქვს რაიმე კონკრეტული თარიღი, სადამდე შეიძლება გაგრძელდეს ეს შეზღუდვა, თუ ისევ დამოკიდებული ვართ გავრცელებაზე ვირუსის? რა თქმა უნდა, მე კონკრეტულ თარიღზე ვერაფერს ვერ გეტყვით, ეს დამოკიდებულია იმ როგორ განვითარდება მოვლენები. და კონკრეტული დირექტივები თუ გაქვთ გარდა იმისა, რომ რეკომენდაციები უნდა გასცეთ მცირე და დიდი ბიზნესებისთვის ბაკურიანში, სხვა დირექტივები თუ გაქვთ რეგულაციებთან დაკავშირებით, რაც მაგალითად ზამთრის სეზონზე ბაკურიანში უნდა განახორციელონ? ამ ეტაპზე სხვა დირექტივები არ არსებობს. ერთადერთი, რაზეც არის საუბარი, რომ ყველა ვალდებული ვართ, რომ განკარგულების მიხედვით, დადგენილების, მთავრობის დადგენილების მიხედვით უნდა ვიხემძღვანელოთ ყველა ამ დადგენილების მიხედვით. კი ბატონო, კარგი, ქალბატონო მარინა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთვეთ გადაცემაში. კარგი იქნებოდა, რომ უფრო ცვლად მოგვეცვა ტურიზმის სფერო, მაგრამ რადგან თქვენ სამსახურს ბევრი საკითხი ესე არ ეხება და უფრო რეკომენდაციების ხასიათის ინფორმაციას გასცემთ, ნუ არ შეგვიძლია, რომ უფრო კონკრეტულად ვისაუბროთ თქვენ ეკონომიკურ მდგომარეობაზე, ადამიანების შემოსავლებზე და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთვეთ გადაცემაში. დაგემშვიდობებით. ყველას ვუსურვებ ჯანმრთელობას და მადლობა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიის კულტურის სამსახურის ხელმძღვანელი ქალბატონი მარინა ხუჯაძე. მადლობა მონაწილეობისთვის. ნახვამდის.